ვისაუბროთ ეკონომიკაზე, ამ თემაზე დიმიტრი გვინდაძის ლექციათა ციკლი გრძელდება ამჯერად ფინანსთა მინისტრი თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებსა და პროფესორ მასწავლებლებს შეხვდა. მინისტრმა საჯარო ლექციაზე მთავრობის მიერ დაგეგმილ ღონისძიებებზე ისაუბრა თუ რა ინიციატივები ახალი სამუშაო ადგილების შესაქმნელად და დასაქმების ხელშეწყობით. ამ მიმართულებით სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც გაამახვილა მან ყურადღება. დიმიტრი გვინდაძემ სტუდენტებს ინფორმაცია ქვეყანაში განხორციელებულ და მიმდინარე მნიშვნელოვან ეკონომიკურ ცვლილებებზეც გააცნო. ეს არის ციკლი ლექციების, ციკლი შეხვედრების სტუდენტებთან სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში. ეს იქნება უშუალო ღია და ამავე დროს დეტალური საუბარი ქვეყნის ეკონომიკაზე, ქვეყნის ფინანსებზე, საჯარო ფინანსებზე, ტენდენციებზე ბიზნეს სექტორში. საუბარი ასევე შეეხება გლობალურ ეკონომიკურ ტენდენციებს. მინისტრი შეეხო საქართველოში ეკონომიკური ზრდის საკითხებს, რომელიც ძირითადად რეფორმებზე არის დაფუძნებული და მასალავე განიხილა ეს მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის სტაბილურობა ფინანსური ზრდისათვის. წარმოდგენა გვექნება ისე როგორც საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ, ასევე გლობალურ სიტუაციაზე და როგორ პასუხობს ქართული მთავრობა გლობალურ გამოწვევებს და როგორ ეხმარება ქართულ ეკონომიკას დაში მთავრობის პროგრამები.